მოგესალმებით ჩემო საყვარლებო ერთგულებო კეთილებო გენაცვალეთ გულში სულში. დღეს ვიმყოფებით მეგობრებო ისევ და ისევ Clash GG-ზე, სადაც ჩვენი პრომოკოდი გახლავთ LCCSGO, რომელიც გაძლევთ სამ უფასო кейსს, ასევე იცით პრომოკოდით მხოლოდ, მაგრამ ასევე გაძლევთ ნებისმიერ დეპოზიტზე, რა თანხაც არ უნდა ჩარიცხოთ 5%-იან დანამატს. ხო, მაგრამ დღევანდელი ჩვენი სტუმარია თქვი ხალხო. გამარჯობათ. ხო და მოკლედ, დავიწყოთ რა, 3000 ჯემი გვაქვს ბალანსი და წინა ვიდეოში ვთქვი, მაგრამ შეიძლება ვერ გაიგეთ, რომ გააკეთეთ თქვენი community case-ები ხალხო. შექმნით და ბატონი რევაზა მოვა გახსნის და თქვენი პროცენტი მოგივათ ჩემი გახსნისგან. მაგრამ თუ არ გინდათ, მე აგერ სხვას გავხსნი. მეცა ლიკანელი ხო არ გაკეთდა რამე кейსი. აი, ვიძახდი რომ გააკეთეთ მეთქი და. ო, ხალხო, გაუკეთებიათ ბიჭებს. მაგრამ აი, ეხა უყურე პროცენტზე რა ხდება, უეჭველი მოგი... აჰა, ეს ნახე, ეს ნახე, ეს. ლიკანელი ფარმ გან, ამ кейსს არ გავხსნი, რამე იაფიანი მინდა. უბრალოდ რანდომად ვთქვი, გაგა იყო ჩემთან ვიდეოში, რომ ლიკანელი გააკეთეთ მეთქი და ანუ ლიკანელი უეჭვ დამდროპავი. აი ხა ამ ლიკანელმა მითხრას პროცენტი მოგივა თუ არა, იმიტომ რომ შეიძლება რადგან მედია ფული არის, პროცენტი არ მოგივიდეს. ანუ ესე რომ ვთქვათ, საიტისგან მოცემული ვიდეოს გადასაღებად. შეიძლება პროცენტი არ მოგივიდეს და აუცილებლად დამიწერე, მაინტერესებს პროცენტი მოგდის თუ არა. ტყუილად ხო არ ვაკეთებთ ამას, თუ არ მოგდის, ესე იგი ნუ უბრალოდ მუღამის პუჩი თუ გავხსნი. მაგარი кейსია ძალიან. ნუ არ დაგვამინუსა. 20. აჰა. ნიხუია სიბე W ლიკანელი. მაგრამ აი რეინი სპინს არ აგდებს ძალიან ცუდად არის გაკეთებული ბერო. აი სხვა ვნახოთ. არა, ისეთ ფასიანები გიდევთ ხალხო, ანუ ამას ნუ ლიკანელი მეგრელი. ნუ გასაგები არის უკვე ქეისში რაც გველოდება, ჰა გავხსნათ. ნახე რეები უდევს შეხედეთ, ანუ აქ ხვდებით ხო ქეისში რაც გველოდება, ანუ ამის გახსნას რო აზრი არა აქვს, ნუ ძალიან ცუდად აკეთებთ ქეისებს და მოდი ნორმალურად დაალაგეთ და ისე გააკეთეთ, რომ გავხსნა ხალხო. ჩვეულებრივად გავამწერ იმად დამსკამეს. შეიძლება ითქვას. ლიკანელი 1. თუ ლიკანელი ვარის თემა. ნუ ეს აი ძალიან ცუდად გაქვთ კეისები აწყობილი და ვინც არ იცით არა აწყობთ. რა ნახე აი რა გამახსნევინე ხა 237 დავა 3 ცენტი დააგდებინე. ანუ ნახე რა პროცენტულობა 70% გიდევს ერთ სკინში, ანუ სისულელეა. მოდი გადავიდეთ ეხა ჩვეულებრივზე, ნუ საკუთარი ხალხი თუ გაიკეთებს ამას, გაიხარეთ. და აქ დავპროფიტდეთ რა. 2. პოსეიდონი თუ არ დააგდო დაგვენძრა. Welcome to jungle- ის გვაწყობს. Welcome to jungle. არ გამოუყნევდე ეხა. აბა რა, აი ეს არის ქეისი. ხვდებით ხალხო, აი რას მახსნევინებთ აი წეღან, აი იქ ჩავწერე ქეისში. აი LC. ჩაი LC არანაირი ქეისი არ არის ნუ ლიკანი ვთქვი ხო და ნუ ლიკანელებს გააკეთეს რა. კაი, მოდი ერთ 700-იანი გავუხსნათ ამას, რომ გული არ დაწყდეს მაინც. ლიკა ნა. იცი LC ხო არა არა. Channel LC. არა იქ არ იქნება თუ იქნება? არა. ლიკანელი, ნახოთ აბა. მანი ფარმიო, ხალხო თან უწერია და პროცენტებს უყურეთ თხოვთ. მაგათ მყავს რომელი კრავენ ვიდეოს დროს. ნუ პროცენტები ნახეთ ხო? აი ესეთი ფარმი. ორი წამი. დემო გავუშვი. არ გამოუყნევდე ბიჭო. რა кейსი აქვს ძმას გაკეთებული? არ გვაფარმინებს ეხა ისე რომ ჩემი მირეკავე. დანღალეს! როგორც ატყობთ? ესეთ кейსი აქვს გაკეთებული, ფარმი ქვია, მაგრამ ანუ მთლად ვერ ფარ. აი, დაგვენძრა. აი. აბა ამწიე ცოტა. კაი გვეყოფა ეს. ნუ ფარმი არის, ეს კაი кейსია, დიდი ბალანსი თუ გაქვს. მოდი ვაღიაროთ. კაი, დანარჩენზე გადავიდეთ, ეს არის. აი ეს ჩემი ოცნება სხვა შორის ეს ხელთეთმანები, ოღონდ არ ვიტყუებ, მართლა ოცნება. დიდი სიამოვნებით ვატარებდი ჩემ თითებზე პანდორებს. არა უშავს. ნუ ეს გასაგები არის რა кейსიც არის. მოდი გადავიდეთ ეხლა ჩვენ ცოტა ძვირიანზე. აი მაგალითად აი რა შეიძლება? აი ანუ აი ესეთ დროს უნდა სიგარეტს უნდა წაუკიდო ვეიპი აღარ მშველს. აი ესეთი кейსი რო გაქვს გაკეთებული და ესეთი რაღაცა გიდევს, ანუ შენი кейსი და შენი, ანუ კაროჩე. აჰა, კატოვის თუ დააგდებს, დააგდოს ამის დედაც მოტყან, რომელსაც არ დააგდებს. ეს 40,000 ღირს. ეს წარმოვიდგინეთ ხალხო, ეს სტიკერი რო ვიღაცას ერთი 10 წლის უკან შეენახა და ინვენტორში რო აქვს ეხა და რო შემოდის და ანუ $40,000 ხვდება, მეტი არაფერი და. აი დამხელა რაღაც არის, მაინც CS-ი რო ანუ ხვალ ზეგ ან ერთ წელიწადში ვერ გაიგებ რა იქნება. ნუ გასაგები არის. როგორც ყოველთვის კარგად ვიწყებ და მერე ვუყლევებ. არ დააგდო სამწუხაროდ რეინის სპინი. სადაც ძალიან დიდი შანსი იყო რომ ნაითი მაინც ამოგცლოდა და ესე გაგვიშვა ხუიზე. არ მჯერა ეხა რომ აქ შეიძლება 40,000 დავაგდო. აი სისულელე არის. 0.20% არ არის პატარა პროცენტი. ბლეიზიც, ოიმე. ოპ! კარგი გოგო, 3000 ამოვიღეთ მაინც, ეხა წავედით აქედან. სად წავიდე? სად შეიძლება რომ მილიონერი გავხდე? 2 3 4. ვინც არ რისკავს, ის შამპანურს არ სვამს, რო იცოდეთ. უყურეთ ეხა? არ შამპანური. მოკლედ ხალხო, ჩემ პრომოკოდი გამოიყენეთ Clash GG-ზე, არ დაგავიწყდეთ, LCCSGO არის, სამუფასო кейსს მოგცემთ და 5%-იან დანამატს, ჩემსავით არ ითამაშოთ, აი ეხა რო აქცევთ, განებეთ თავი რა. იმიტომ რომ ესეთი პროჭამები ხდება. რაც უფრო ძვირიანია кейსი, მით უფრო ძვირიანი აითემები დევს და მით უფრო ნაკლებად დააგდებ. სტანდარტულად. მოკლედ, მადლობა ვიდეოს ვინც უყურებდით. გაკოცეთ, მოგეხვიათ და შემდეგ შეხვედრამდე. და ნორმალური кейსები გააკეთეთ თუ მახსნევინებთ კიდე რა კომუნიტის.